სიუქნეთი თავის მომხმარებელს სიახლეს თავაზობს. კომპანიამ საზოგადოებას ოთხი ახალი პროდუქტი წარუდგინა. სიახლის მიხედვით მომხმარებელს საშუალება ექნება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში აპლიკაციის იუზერებთან უფასო სატელეფონო კავშირი განახორციელოს. სიახლე ასევე სატელევიზიო მაუწყებლობის ჩართვა მობილურში, პლანშეტზე და ნებისმიერ ტიპის კომპიუტერზე. ფილმების მოყვარულებს კომპანია ახალ ვებ-გვერდსაც თავაზობს. Silk Movies G-ზე ამიერიდან შეუზღუდავად ხელმისაწვდომი იქნება ფილმები როგორც სიუქნეთის, ასევე სხვა ქსელის აბონენტებისთვის. ერთი ეკოსისტემა და ამ ერთი ეკოსისტემის მეშვეობით მომხმარებელს შეიძლება ნებისმიერ მოწყობილობაზე ნებისმიერი სატელეკომუნიკაციო მომსახურების მიღება, რასაც მათ კომპანია სილქნეტი თავაზობს. დღეს უკვე რეალურად ყველა საკითხი წყდება ერთ პლატფორმაზე ეს არის ინტერნეტ პლატფორმა და ძალიან საინტერესოა, რომ ერთად იქნება ეს ყველა სერვისი აკუმულირებული, რაც მომხმარებელს გაუადვილებს სილქნეტის პროდუქტებთან წვდომას.